лау საღმო მშიდობისა მეგობრებო და მმ ეხლა უკითხულობდი მომაწოდეს ესეთი ციგნი საყნცირო ჰემაטრია. ეს არის ალეკოცინცაზის საყნცირო ჰემაטრია. და აბაზევი მინდა ერთი ორი სიტყვა გითხრათ. აა ალეკო ჩინცაдзе და ნინო სირაძესთან წერილი არის ეს ზიგნი. საყვაწულო ჰემატრია, შვილი ღმერთის დედაენა, ეს ჭალებს შეჭაწერია. მოკლედ, ამ ზიგნში ეს 58 გერდამდე მივიედი და ვხედავ ესეთ რამეს რა, რომ სავარაუდოთ ამ დროს, ამ პერიოდში როდესაც ეს ზიგნი იწერებოდა, ა ბატონ ალეკო ჩინცაдзе და ნინო სირაძეს, ხომ? არnewcommandს დაკითხული ენოქის ძიგნის შესახებ. ენოქის ძიგნის წერილი რომ მქონოდეთ მათ დაკითხული, აქ სულ სხვა რამეები ეწერებოდა, მაგრამ სამწუხაროდ ეს ძიგინ გადასაწერია. ეს ძიგინ გადასაწერია. აი იმიტომ რომ აქ ვარაუდები არის, ესე იგი დაწერილი, თუ როგორ იქნებოდა, ესე იგი ჰემატრია როგორ იქნებოდა ანბანული სისტემა და ასე შემდეგ. მე მინდა გითხრათ, რომ პირდაპირ წიწריה, एनოქის ციკლი და एनოქის ციკლი არის ერთ-ერთი апоკリფი მ ძველი წელთა ძველი წელებიდან, რომელიც იყო და არის კანონიკური, იყო კანონიკური, არის კანონიკური, იმიტომ არ ვიცით რატომ გააგრეს ეს ზიგნი კანონიკურ კანონიკური წერილებიდან და გააგრეს თუ არა საერთოდ კანონიკური წერილებიდან უბრალოდ დაკარგული იყო ენოქის ზიგნი. და რაც რასაც ეს ზიგნი მოგვითხრობს ანბანისა და ჰემატრიის შექმნის შესახებ, ხომ? არეთან ხმება იმას, რაც ენოქის ციკში წერია. ა მეუღედა ვინისი რომ ძალიან კარგად არის ანუ ესე იგი ეთყობა წერალს რომ ძალიან კარგად ისნობს ჰემატრიას და ჩაცდუნენ არ ვიცი ვისგან არის მაგრამ თვითონ მიხდა სხვა სხვისგან მოიპარა მე როგორც ვიცი და როგორც მოვისმინე მამალაძის მხრიდან მოპარულია ეს ინფორმაციები ცინცაძის მიერ მაგაზე ვერ ჩავერევი ახლა მე არა ვარ მსაჯული და არც არც რა ქვია მაგას შეროლカムს რომ 가ვიგო ვინვის მოპარა და ასე შემდეგ საერთოდ ყველა მოვპარეთ სული წმინდას თუ კი ვისაკუთრებს ჩვენ ნაწერებს ხომ თუ კი ჩვენ ვარქმევთ ნაწერებს ჩვენს სახელებს ეს პარაობა გამოდის იგივენაირად და ყველა ადამიანი პარავს სული წმინდას იმიტომ რომ ყველაფერი ნაწერიც და აბსოლუტურად ნებისმიერი აზრი ნებისმიერი ლექსი ნებისმიერი განხილვა მეchnierული თუ ასე შემდეგ ეკუთმის სული წმინდას და ჩვენ ვარქმევთ მაინც ჩვენ სახელებს იგივენაირად გამოდის რომ ჩვენ ვუპარავ სული წმინდას და არ გაგგვიკვირდეს რომ მეერე ჩვენ მოგპაროს კიდე ვინმე სხვა და ასემ პლაგიატები გაჩნდეს და ასე შემდეგ. ამიტომ მე ვამბობ რა ეს არ მაინტერესებს ახლა ვინვის მოპარა. აქ არის ესე იგი ნაწერი, სადაც სული წმინდის მეერ არის თუ ვის მეერ არის დაწერილი არ ვიცი, მაგრამ ეציნა აღდეგება ენოქის წიგს. ენოქის წიგში ირდაპირ წერია თვარისა და მზის ციკლი. თვარისა და მზის ციკლის შესახებ ა გვიცხრობენ ჩვენ ანგელოზები და აცნობენ ჯერ Mox-ს და Mox-ის მიერ არის მე რე გადასული სხვა ამ ესე იგი ინფორმაციები იმ წერლებს ზე, რომლებიც თვითონ და ამ ციგნის მიხედვით შექმნეს ადამიანებმა, ესე იგი თიღის ფირფიტებზე ინიშნავდნენ, ვარშავებს აკურდებოდნენ, მე ამ დაკურების ნიადაგზე რაღაცებს ჭაბნიდნენ იქ და მე რომ რაღაცა მოხდებოდა ცის კაბადონზე ესე იგი განსაკუთრებული ამას აღნიშნავდნენ და ერქმებოდა მეორე ამის მიხედვით სახელები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რაც მე ვერ მივიღე, იმიტომ რომ ოდესაც მე ენოქის წიგნი წავიკითხე, იქ ძალიან კარგად არის აღწერილი მთვარისა და ძის ციკლი, რომ აღწლოვანი მთვარისა და ძის ციკლი ციკლი გრძელდება 8 წელზე და არა 1 წელზე. Tolzedam siis sruli cykli da ik dreebi da qvirbi da tveebia moqanili rodis mtware ramkhelaa da rato iklepsa rato diddeba da ase sheneb zalian kargat aris chamozerili da es ar sheizleboda ro qopiliqo dakvirvebis niadagze es iqo angelozebis mier ang heliosebis mier motsemuli informatsia chwendami ნამდვილად 1000 არის მე ვურჩევდი ბატონ ალიკო ჭინत्साძეს რომ გადაეკითხა ენოქის წერილები და შემდეგ ბევრად უფრო თვითონაც მიხდებოდა რა თქმა უნდა ეს არის ალბათ სავარაუდო თვითონ თავში დაკვირობები და ივარაუდა რომ ეს უნდა ყოფილიყო, მაგრამ სხვანაირად როგორ გაიგებდნენ, მაგრამ კარგია რომ ენოქის წიგნი გამოჩნდა და ენოქის წიგნმა მოგვაწოდა ჩვენ ინფორმაცია თუ ვინ მოგვაწოდა ჩვენ ეს მწერლობა და დამწერლობა და ჩვენ არ გვიწვალია ჩვენ მაგაზე. ჩვენ ტვინი არ გვიჭლეტია რომ ეს დამწერლობა ჩვენით მოგვეგონა. ეს არ არის ჩვენიქმნილება, მეგობრებო. დამწერლობა არის ანქელიოზების, ანგელოზების, ანუ აქვე აქვს ნათქვამი რომ თვითონ კალდე კალდეველების კალდეველების ესე იგი ცნობა არის ეს ჩვენი ენა რომელიც ასურეთში იქნებოდა და ნინევიაში მერე და ბაბილონი ბაბილონის შეიძლება დაიწეს აი ამაზე ნახეთ როგორც ეს თემენ ანკი შუმერულ ენაზენიშნავდა სახლმთას სამყობს სადგურცისა და მიწისა თ თოე გასა თე ჭანურ შუმერულ შუმერული პარალელია ნათელი მთა, ესე იგი ქვია ნათელი მთა. თ არის ნათელი მთა. ჭანურ შუმერო ლენაზე. იგი პოზიტიურად გამოხატავს იმ კუთხურ გადახრას, რომელსაც უმაღლესი მზე ქალღმერტი ასრულებდა იმ დროს წაზე. ესე იგი თ არის 9 და 5 185 ასეთ გადახრას გრადუსებში მზე 3000 და 1500 წლების პერიოდში ასრულებდა. ანუ ძველი წელთაგრიც ხوارის. ესე იგი ეს იმას ნიშნავს, რომ მეგობრებო, თვითონ აქ კლდეზი არის საუბარი, ხო? ნახე, ეთემან ანქი. ანქებზია საუბარი და მე მინდა გითხრათ, რომ პირდაპირ ა ნოკი წერს, რომ ანქელიოზები, ანგელოზებმა ის წაიყვანეს, ანგელოზები არის დამახინჯებული სიტყვა, უფრო სწორად დამახინჯებული შეიძლება არ, მაგრამ სახეშვრული სიტყვა დღეს, რომელიც მომდინარეობს ანქელიოზიდან. თუ ანქヘლიოსები არსებობდნენ, ესე გ ისინი იყო მთიდან გამოსული რაღაცა ცნობიერებას, რომელ რომელთაც მოგვიტანის ცნობიერება და ეს კიდე ეთანხმება ჯოხაძის ჯოხაძის თეორიებს, რომლებიც არის რომელი რომელიც უკავშირდება დედამიწის თემატიდან ამოსულ ადამიანებს, ადამიანების მსგავს არსებებს, რომლებიც იყვნენ ჩნობიერებიც სავსე და მოტანილიაკთ, მათ ეს ჩნობიერება ადამიანისტოშ. არ არის, მეგობრებო, აქ ნამდვილად არ არის ადამიანების მიერ შექმნილი ანბანი. ეს არის მოცემული ანბანი, რომელიც შეასწავლეს ადამიანებს. ჩვენ ეს ანბანი არ შეგვიქმნია. აი, რასაც ქვია ქართულია ანბანი, რომელიც არის, ესე იგი, 40 ასოგერისა რომ შედგება, ხომ? ადან ლინდე. აა, არ არის ეს ადამიანების მიერ ناجღაბნი, აი, ევოლუციურად განვითარებული არ არის, ეს არის შექმნილი უკვე მოცემული რაღაცა სისტემა არის, რომელიც პირდაპირ ადამიანებს მოუტანეს მზამზარეულად ანქელიოზებმა და გადასცეს. ამას მე კი არ ვამბობ, ამას ამბობს ენოკი. ენოქის წიგნის თანახმად ვამბობ მე ამას. ეხლა რომელ ანბანზეა საუბარი, იქ ენოქის წიგში არ წერია, მაგრამ იქ არის საუბარი იმას რომ დამწერლობას ასწავლიან ანქელიოზები ადამიანებს. ასევე როგორც მაგიაສასწავლიან, ასევე როგორც ვარსკვლავთ აღბრიცხლობას ასწავლიან, ესე იგი ასტროლოგიას რო უძახით დღეს, იმას ასწავლიან, ასევე ასწავლიან მცენარეების გამოყენებას, ასევე ასწავლიან, ესე იგი როგორიnda მოჭრან ფესვები, ფესობის დამუშავებას ასწავლიან, ფ მის დამზადებას ასწავლიან წამწამებისა და წარბების გამალამაზებას, ანუ ამოქნას ასწავლიან, წარბების ამოქნას ასწავლიან. მოკლედ, ძალიან ბევრ რამეს ასწავლიან ანქელიოზები ადამიანებს, მაგრამ რგორც აღმოჩნდება, ეს არ მოხდება, საסיკეთოთ არ წარიმართება ეს ადამიანებისთვის, იმიტომ რომ ადამიანებს ეს ინფორმაცია ძალიან ბევრად მოეჩვენა. ან ბევრად კი არა, ეს მათთვის ეს იყო რაღაცა ისეთი ხილი, რომელიც ადამიანების გონებისთვის ჯერ არ იყო მზად. არ უნდა მიეცათ ეს ნახეთ, ამიტომ უბრაზდება მერე ღმერთი ანგელოზებს, რომ ჯერ არ ვიცით ეს რა ხილია და თქვენ ადამიანებს როგორ ასწავლეთ ეს ხოდები და ესე უბრაზდება პირდაპირ ანგელოზებს ღმერთი და სჯის ამის მერე. თუმცა ადამიანებსაც მიაყოლებს მერე, იმიტომ რომ ადამიანები თავის ნებაზე დადიოდნენ. როგორ დღეს ეხლა რამდენი მაგებით சავსე არის და თავის ნებაზე რო დადიან, იგივე ხდებოდა მაშინაც რა, ნო ეს პერიოდში. აი ხა რატომ გითხარით იცით აქ არის მოსაზრება ძალიან საყwarlოთ რა რომ აი ვითომ ადამიანები წვალობდნენ წიჭლიტდნენ რაღაცა ჯერ იქ დაიწყეს კაწრა მე ესენი არაფერი ეგეთი არ ყოფილა მეგობრებო რა ნამდვილად არაფერი ეგეთი შესაძლებელია რომ დრო იყო ნუ ეხლა ზოგიერთს ხონდა ეს ცნობა და ზოგიერთს არ ხონდა და ის თვითონ წვალობდა რომ ჩაცნობონ და მათ აი მაგალითად შემა მეზობელმა როიწოდეს წერა კი თქო მე არა ხო რაღაც შემთხვევაში მასთან მასთან ურთიერთობაში ხომ მეც მეც რაღაცა მოვინდომებ რომ მეც ვისწალო ის რაღაც მიებაწო. ზოგიერთი ჩანაკაწრები ხო ჩვენ რაც არტეფაქტე არტეფაქტებად ხდება შესაძლებელია რომ აი ამ ძელობები იყო იმ ადამიანების მე რომლებიც ძილობდნენ ჩანწდო ჩამწდარი იყვნენ ამ ჩნობიერებას რასაც ხვეფიფობდნენ მაგალითად ის ქალები ქალთველები ალბათ სვარაუდოდ უნდა იყოს ამას ქალთველები და არა ქალდველები იმიტომ რომ აი აღწეს, რომ თვითონ სიტყვა თ თ თვითონ სიტყვა თ ნიშნავს სინათლეს, მზეს. აა ხო, და კიდევ რასო, აა რაღაც ხალხმერც. ხალხმ, ძის ხალხმერც? მოიცადეთ ცოტchitz. თ. ხო, ანუ შუმერული პარალელია და ნათელი თა. ანუ ნათელთაス ნიშნავს. ესე იგი, тучен саубари გვაქ ქალдеველებზე აქ ძალიან ძალიან კარგად შეიძლება დ შეიცვალოს თთი და აზრი წარმოქმნას გამართოს ძალიანათ აზრი და ეს იქნება ქალთველები. ესე იგი, ქალები, რომლებიც აი ამ ნათელი მთის ველს უკავშირდებიან, ხ დები? ქალთველები. თეჯუ არის ჭანურ შუმერული პარალელი და ნათელ მთას ნიშნავს. ესე იგი, ახაც იგივენაირად ამთკიცებს იმ თეორიას, რაც ენოქისტიკში არის ნათქვამი, რომ იმ ის ангелოზები რომლებიც მოვიდნენ იყვნენ მამაკაცები მოეწონათ ადამიანის ქალები და ქალი შულებსზე დაქორწინდნენ ესე იგი აქ ქალთე ველებსია საუბარ და არა ქალდველებსე ანუ აქაც ნახეთ უკვე უკვე ვიpowეთ სიტყვა გავმართეთ იმიტომ რომ აზრს წარმოქმნის ხო მიმიხვდით არა აბა რომელმა მიიხვდით და რომელი მეთახფებით და მიწერთ რა ნახე კიდე გავიმეორებ თუ კი თ არის თ შე თვითონ თ წარმოქმნის ჭანურენაზე მ ა ესე იგი მთა და ნათელ მთას და ანგელოზები გამოსული არიან მთიდან, ანუ ანქელიოზები, ესე იგი მთიდან გამოსულები არიან, იმიტომ რომ აგერ წერია რომ თვითონვე აღწეს, არ ვიცი საიდან აქ ეთემან ანქი, შუმერულენაზენიშნავდა საღლ მთას ekea te man anki esegi anki urevia akats anki aris mta isev tas ukavshirdeba da ankh heliosi aris mti dan gamosuli mze imitro helios aris uh, sinatle esegi mti dan gamosul sinatles tan vart chuentan chuen kavshirshi ak da angelozebma anu mti dan gamosul mai am arsebebma tu adamianebma tu angelozebma vints iqren adamianevi ariqren angelozebi iqren mouutanes ისევ და ისევ ქალ თველებს, ესე იგი, აა ქალებს, ადამიანის ქალებს, რომ ასწავლეს და შეასწავლეს, იმიტომ, რომ კაცებს არ დაخورწინებულან, ქალებს დაخورწინდნენ და ამიტომნიშნავს ქალთველები აა იმ ცნობას, რომელიც რომელი ქალებიც ფლობდნენ ამ ცნობიერებას, ესე იგი, ცნობიერება, რომელიც გამოდიოდა მთიდან. და აა ცნობიერება, რომელიც გამოდიოდა მთიდან აა არის ეს დამწერობა და ყველაფერი ის რაც ჩამოთვლილია გვერდე ენოქს, იმიტომ რომ ენოქიც მთაში ანგელოზებთან ცხოვრობდა. ანგელოზებს ესაუბრებოდა, ღმერთს ესაუბრებოდა ენოქი. მოკლედ, უფალთან, უფაზეს ესაუბრებოდა ენოქი. თუ ღმერთს აუზენა ის ღმერთს, ანუ ქრისტეს მამას مامის წინაში მე მგონი არ არ იყო წარנדგარი ენოკი მაგრამ ენოკი ესაუბრებოდა უფალ და უფალს ანუ იქ არის სხვადასხვა საფეხურები რა იქ რამდენიმე წააוקს ენოქს ნახსენები და წის წაზე ანუ ნახე რაღაც სხვა აუ ილია ხეთ გარარი არ მიყვარს ეგეთი ხუმრობები რა გაუმარჯოს სექტას არაワრთ ჩვენ სექტა არ ვიხუმროთ ეგრე მეoret აა ხო და ხო და ეხლა უყურეთ ნახე რა რა ხდება რა თუ ჩვენ ამ ანუ ჩვენ ვიცით ანუ რომ ამ ციგნის მიხედვით არა მაგრამ ა რაღაცა ახლა ინფორმაციები შეგიძლიათ ამოიღოთ მაგრამ აუცილებლად უნდა კონდეთ ენოქის ციგნი წაკითხული მე ენოქის ციგზე რეკლამას კი არ უკეთებ მეგობრებო არ გეგონოთ რომ რეკლამას უკეთებ ენოქის ციგს ენოქის ციგნი ვთარგმნე მე მაგრამ მე არ გამომიჩია ციგნა მე არ ვიყვიდი ამ ციგს საერთოდ არანაირი კავშირი არ მაქვს ამ ციგნების танხებთან. უბრალოდ მე მინდა რომ ინფორმაციები მოგაწოდოთ სად საიდან არის გასაგები ხდებით, საიდან გავაღოთ რა, სად რა უნდა მოვძებნოთ იმისათვის, რომ დავალაგოთ ესე ქაოსი დავალაგოთ, გესმით და но амитом энокис цიгни თავისუფალი არის ინტერნეტ სივრცეში чемган, მაგრამ леван петряшული, რომელთანაც მე კავშირი აღარ მაქვს, დაბლოკილი მაქვს მე Facebook-ზე და აბსოლუტურად კავშირი აღარ მაქვს მასთან, გავიგე რომ კიდე ახალი გამოჩემა გამოუჩია ამ энокис цიგნის და მიუხედავად იმისა, რომ მე მitschra რომ ამას აღარ გამოჩება, მაინც გამოუჩია. ეხლა უკვე скельхდიანი, რა რა ის ენოქის წიგნი, იმენოქის წიგში მოცემული არის ესეთი ინფორმაცია, რაც აი ამ წიგს რაღაცებს ხო ხას უსოს. და ძალიან კარგი იქნება თუ ვინმე იცნობს ბატონ ჭინცაძეს, რომ მიაწოდოთ ეს ხმა, რასაც ახლა ვამბობ, რომ ენოქის წიგნი აუცილებლად წაიკითხოს და დააკავშიროს ერთმანეთთან, თუ ვისგან მოგვეцоდა ჩვენ ეს წერილები, ეს წერა, કითხვა, ეს ანბანი საერთოდ რა. ღამემშვიდობით, დაზмір. ხო და არის ესეთი რამე, უკვე ავხსენეთ, ქალ თეველები უნდა ერქواس ამას და არა ქალ დეველები და დევებთან არ გვაქვს ჩვენ sakiti, არამედ თეველებთან გვაქვს sakiti, ესე იგი მზის ველებთან გვაქვს sakiti და ეხლა აგიხსნით სიტყვა ઓროსანის მნიშვნელობას, რა. ઓროსანი, აი თუ ვინმე გითხრათ, რომ შე ઓროსანო, ეს არის ძალიან დიდი კომპლიმენტი. იცოდეთ, რა, იმიტომ რომ თქვენ თუ ვინმე გითხრათ ઓროსანო, ა სიტყვას დაუკვირდით რა. აქ არის 2 ონიის ა მფლობელი. 2 ონიის მფლობელი ხარ. ესე იგი, პირდაპირ კომპლიმენტი გითხრა, რომ შენ ხარ 2 ონიის წარმოუდგენელი. 2 ონიი კიდე არის 2 მზე, 2 ჰელიო. 2 ჰელი. ხო და ამიტომ 2 ჰელიოსი, რომელიც აი ამ უროსანში ზის, ხო? ა მ მე მაგალაც ძალიან დიდ კომპლიმენტات მივიღე ერთმა რომ მითხრა ხო ბესობესო რომ მითხრა შენ ਔროსანი ხარ და აუ ვეთქვი ჯიგარ გატყი. იმიტომ რომ დიახ, ਔროსანი ვარ, მეგობრებო. მე ვთვლი ჩემ თავს ორიონელების წარმოამდგენላት. ნუ ვიღაცა თამარ გაგაძე ამას ჩირქს ჩირქსცხებს რომ ორიონელები ჩამოვიდნენ დედამიწაზე გასანადგურებლად და ესა და ის, მე ვამბობ რომ ორიონელები ჩამოសុლიან დედამიწაზე და მე ეს ინფორმაციაც გადავამოწვი და გადავიკითხე. ორიონელები ჩამოសុლიან დედამიწაზე იმისათვის რომ შემოიტანონ ამ დედამიწაზე 신ათლე და სიყვარული. ქრისტეს მე ვფიქრობ რომ ქრისტეც ორიონელი იყო. ორიონელთა შტომომავალი ізა წარმომადგენელი იყო ქრისტე. ხო. რაც ეხება სვანეთს, ანუ სვანეთს ذات წერია, როგორც სვანეთში ხალდეაში იყო ეს რაღაცა შენახული რა, ანბანური რაღაცა და ანუ ნინევიაში რომ დაიწვა და გადაწეს, ანუ რომ აიღეს ნინევია მე ძველი წელთაფრიცხი მე ეს საუკუნეში, ესე იგი, იმდენად მიიყანო, წარმოიდგინე, ვერაფერი ვერ იპოვეს ნაწერები და საბოლოო ჯამში, როცა უკვე მეფე იყო დარჩენილი მარტო, ხო, აი ამ ნინევიას მეფე იყო დარჩენილი, მადაც თავი დაიცვა, რომ ეს ანბანი არ არ გაეცა, ანუ არ დამწრობელს არ წაიღო, გესმის? არ გან ანუ წვალების ნიადაგზე არ წამოეწדינה, არ გამოეძალა. ამიტომ, იmean, თავი დაიცვა. ხო და ვერაფერი ვერ იპოვეს დამპრობლებმა. ამიტომ ჩვენ არ ვიცით, ნინევიელებმა სად გადანახეს, გადამალეს ეს წერილები. ხო და ამ წერილებსი არის, მეგობრებო, აი მაგალითად თია დეინო ქიციგნი PDF-ში არის, შეგიძლიათ წაიკითხოთ, ვისაც ჯერა წაგიკითხავთ. ხო, PDF-ზე. PDF-ზე თია YouTube-ზე არის ენოქის ციგნი, ესე, აი, მოიცა და აქვე დაგიფოსტავთ. მმ ა მე დაგიფოსტავთ ახლა არშევა რა, თუმცა ვერ წებნის. ხო და სვანეთში სვანეთზე იყოს აუბარი რა რო სვანეთში აი მე თვითონ მკითხავთ ხო როდესაც ენოკი წერს ნოეზე და ნოი რო გადარჩება მხოლოდ ხო სვანეთის მთებში. ეხა მე მე ვამბობ, მე ვარაუდობ რო მე შეقوم ეს იყოს სვანეთის მთები, იმიტომ რომ მმ აი იმიტომ რომ ჩემ მეუღლეს არის მეცნიერი, რა და ჩემ მეუღლეს არის ბოტანიკოს მეცნიერება, ბოტანიკოსი კი არა და გეოგრაფია, მაგრამ ბოტანიკიკაში კარგად ერკევა და ამბობს რომ თელი მცენარეულობა წასულია კავკასიიდან. ხვდებით? კავკასიიდან არის წასული. და მცენარებს შეუძლიათ ციარული, ანუ იცით რომ გადაადგილება შეუძლიათ და კავკასიაშიდან თუ არის წასული მთელი მცენარეულვა ეს იმას მიანიშნებს რომ ესე იგი გადარჩენილი თესლი არის კავკასიაზე. როდესაც წარღნა იყო. და ხო, აი PDF-დან მათარგმინა ლევან პეტრიაშვილმა ენოქის ციგნი რუსული ვერსია სრულად დევს. თია სად დევს? აბა იქნებ ლინკით ჩააგდო რა. ხო და ეხლა რა რამინა გითხათ, იცით რომ აა თვითონ ამ მე ამაზე ვიდეოს ჩავწელი ადრე რომ სვანეთში აა მათი დამახასიათებელი თვისებები, რომლებიც გარეგნული თვისებები, რომლებიც არის მაგალითად ჭროღათმიანი, აა უფრო ცითურები და თეთრი კანი, აა თვალისფერი ღია, მწვანე, ზოქსლურჯი, ესე იგი მიანიშნებს იმაზე, ა როგორც არის ნოე აღწერილი თავის ნოე როგორი დაიბადა რა? ანუ ნოე დაიბადა ზუსტად ეგეთი წითური, თვალები იქონა ისეთი ღია რომ ანათებდა მთელ ოთახს. წითელი ლოყები ქონდა, თეთრი ყანი და ეს რაღაცნაირო წარმოუდგენლად ისეთი უცნაური ბავშვი იყო რომ მამამის ეჭვი შეეპარა, ეს ადამიანი არისო, ადამიანი შვილი არისო? თუ ანგელოზი შვილი არისო და წავიდა მეરે გააგზავნა. ანუ ნოეს მამამ გააგზავნა თავისი мама ბაბუასთან, რომ მის ბაბუა ენოკი ცხოვრობდა მთებში ანგელოზებთან და იმას ეცოდინება უუეჭველიო, ეს ნოეს შესახებათ და წავიდა მამა მისი, ანუ ნოეს ბაბუა წავიდა დიდ ბაბუან ენოქთან და გამოკითხა ენოქს, არის თუ არა ეს ადამიანი და ენოქმა უთხრა ეს ბავშვი არის ადამიანი და эс бауში гада ам бауშის მიერ იქნება гадарченილი აი მთელი კაცობრიობის თესლი. ხოდა მართლაც ეს ხდება, მე ენოკი, რომელიც უკვე უფალთა უფალზე ლაპარაკებს და მის წინაშე წარდგომას შეუძლია და როდესაც უკვე ამბავი გასკდება, რომ აა დედამიწაზე საშინელება ხდება მოკლედ ადამიანების ცივილ-კივილი და ვა გლოვა ღერტამდე აღწევს რა. ისეთ დღეში ჩავარდნენ, აი ამის ნიადაგზე ზუსტად დამწერლობა და ეს ყველაფერი რო შეასავლეს ანგელოზებმარა, იმიტომ რომ გიგანტები დაბადეს ანგელოზებისა და ადამიანის კალების შვილები, გიგანტები გაჩნდნენ და მერე ერთმანეთს ჭამდნენ, ყველაფერს ჭამდნენ, უბრალოდ ისინი. ხოდა აა ამის გამო ღმერთი მთლიანად მოისურებსო მთლიანად წაშალოს ეს ექსპერიმენტიც და ყველა ფერი რაც დედამიწაზეა რა რაც დარჩა დედამიწაზე და ენოქის თხოვნით უფალთა უფალი გადაцვიტავს რომ ენოქის თხოვს რომ ერთი თესლი მაინც დატოვეო რა ერთი თესლიო აი ამ ქმნილებათაგანი და ანجيلოზებსაც სწხვავს იმიტომ რომ ანجيلოზებია ნოქს ევედრებიან რომ იქნებ ჩვენი თავის გადაარჩენინო რა ჩვენ უკვე აღარ ვეღარ უყურს თვალებში ვერ შევხედავთო მაგრამ მერცო მის დაუკითხავად გააკეთე ეს ამბავი გადადგეს ეს ნაბიჯი რა და მოკლედ ენოკი ეwebdriverა ღმერთს. ღმერთი დაうშებს იმას, რომ 1 თესლთაგანი გადაარჩეს ადამიანთაგან, მაგრამ ანგელოზებს არ არ დაინდობს, იმიტომ, რომ იმიტომ, რომ ასე უპასუხებს ენოქს. ანგელოზები უნდა მევედრებოდნენ ადამიანებისთვისო და არა ადამიანები ანგელოზებისთვისო გესმის? ანუ ნახეთ რა მაგარი რაღაც უთხრა, ანგელოზები აქ იმიტომ იყვნენ, ან ქელიოსები ამიტომ იმიტომ იყვნენ აქ და დედამიწაზე მოსული 360 ანგელოზი, რომ ადამიანებისთვის მეტალქურეობა გაეწიათ, რა მასწავლებლებივით იყვნენ და თანაც კიდე ისე იყვნენ, როგორც შობლები. უნდა გაფრთხილებოდნენ ანქელიოზები ადამიანებს. და იმის მაგეორდ რომ გაფრთხილებოდნენ მთლიანად დაღუფეს ადამიანები რა და ამიტომ ხྱི་ათ მერე მაგად დაცემული ანგელოზები მე თავის ვნებას აყვნენ ვნება იყო ის რომ აიქალები ძალიან მოეწონათ და დაქორწინება მოისურвес და მოკლეთ ერთი სიტყვით იხდება ისე რომ ანგელოზებს არ ინდობს ღმერთი, გამოაგზავნის მიქაელზე გაბრიელს და მათ წინააღმდეგ მე რე ნუ მოკリット ბზოლა გამოიმართება თუ რა გამოიმართება არ ვიცი ზუსტად, იქ არის ენოქის წიგში, მაგრამ სხვა წერილების მიერ გამოიმართება ბზოლა და ჩააგდებენ მე აზაზელს, აი ამ თა მეთაურს, 360 ანგელოზის მეთაურს აზაზელს უდაბნოს ამიში მიწაში ჩახოლავენ ანუ განა მოკლავენ, ახე არ კლავენ, მაგრამ ატყვევენ აზაზებს და ყველა იმ დანარჩენ იმას დაცემულ ანგელოს ბორკილებით ატყვევენ, სადღაცა მიყავთ, რაღაც ადგილები აღწერილი და ის ადგილები ღმერთმა იცი სად არის. მოკლეთ იქ მიყავთ და იქ არიან დაწყევებული. ხო და აი ეს ნოეს შთამომავლობა ისე წერია რა რომ ენოკი წერს პირდაპირ თავისი წინასწარმეტყველებით რომ ეხლა რა ხდებოდა აქ და ღმერთმა ისთვის დასაჯა ადამიანებიო, იმაზე უარესი მოხდება მომავალშიო. აა საშინელებები და ტრიალდებაო, მაგრამ ენოკი ამბობს რომ ჩემი წიგნიო, ჩაუვარდებათ ჩემშულებს ხელში, ამ ჩემს მრჩეულებს კი არა, მრჩეულები არა, შვილებსო ეს ეწერია, იმიტომ რომ შვილები არიან ახლა, რა თქმა უნდა, ენოქის შვილები არიან, ყოლა ის, ვინც ნოეს შვილია, იმიტომ რომ ენოქის ბაბუა იყო, ისა, ნოეს ბაბუა იყო ენოქი და чим შვილებს ჩაუვარდებათ, ესე იგი, თავისიანებს და чим ზენას გაიგებენო, ანუ მერე ინეზაც ლაპარაკობო, იმას გაიგებენო და მოკლედ ესენი იქნებიან მე რე იმ სისტემის მთლიანად, აი იმ ქაოსისა და იმ უსასტიკესი ძროის დამარეგულირებelni რა, ჩემს ენაზე ქिसाუბრებით ახლა. დამარეგულირებelni არის ის, რომ უსამავლობას ძინ აღუდგებიან, არაფრის არ შეეშინდებათ, აი ამ ენოქის ძინნი რომ ხელში ჩაუვარდებათ ამ თავის შვილებს და ისინი მათ მიეცემად ძალა. ძალა უფლება იმაცე ვინც აი მწقمისად იყო დაყენებული და პირიქით თავის ხვრის ფარას ჭამდა ვიდრე ასაზრდობდა. და ასე რომ საინტერესო ინფორმაციას გააცნით ჩვენ ენოქის წიგნი და აი ამ წიგში ახლა კარგი რაღაცები წერია ნამდვილად და მინდა გითხრათ რა რომ ვისაც ახლა არ გეხსნებათ თქვენ ანბანი მაгазиნუი დარდებთ რა თქვენ სადარდებელი არ გაქვთ მაгазиნე რომ აი ანბანი ვერ გავიგეთ და არაფერი ანბანი არიცოდა ყველა მეგობრებო დამწელობა მე 17 საუკუნემდე ყველასთვის ცნობილი არ იყო. ეს იყო მხოლოდ იმ ადამიანებისთვის ცნობილი, ვინც იყო მეფეები და მეფის კარზე არსებული ხალხი. რატომ? იმიტომ, რომ ისევ და ისევ იქიდან გამომდინარე, რაც მოხდა ენოქის დროს, იგივე არ მომხდარიყო. ყოლა არ იყო ამისათვის მწიფე, ვინც მწიფე იყო, იმას ის უმასნო ქონოდა მეფურის სისხლი. ანუ ეს მეფურის სისხლი კიდე საინტერესოა, რას ნიშნავს ეს მეფურის სისხლის წმინა გრაალი. ხო და სუფთა სისხლი უნდა ქონოდა, რა რომ არ ყოფილიყო ესე იგი ამ ცნუნებული იმისგან რომ აი ეხლა დამწევლობა ხელში չაიგდო, მაგიას ხელში չაიგდო და ამას იყენებს. როგორც ღმერთთან წარმოუდგენია უკვე თავი და ღვერდის ნებაზე კი აღარ دادის სამყარო, არამედ ამ ადამიანების ნებაზე دادის უკვე სამყარო რა. ხო და მოკლედ ერთი სიტყვით ეს არიწოდა ყველამ, და სულები, რომლებსაც ერთდროს ნასწავლიათ ეს ინფორმაციები, მათ gauadvildebat <imitation> anbanis garqweva, hm, hematriis garqweva gauadvilde, მე არ როგორა ვარ, იცი რომ აი ჰემაטრია საერთოდ ციტყვა არ ვიცოდი რომ უკვე მესმოდა რა არის ჰემაטრია რა და მე რო გავიგე რომ ამას თურმე თავისი სახელი ქვია ჰემატრია, ხო? რომ მეც ავიჩუე ეხლა რა რახან ასე უწოდებენ მეც ვუწოდე მაგრამ ჩემი აზრით ჰემატრია არ უნდა ერქოს ამას ამას სუფარა მექვია მაგრამ ها არ მინდა ეხლა ზედმეტი კიდე ის გამოვიჩიო ზედმეტი სიტყვა და წარმოქნა რაც უკვე წარმოქნილია ის მივიღე აა ხოდა მაგაсыз თქვენ არ ინერვიულოთ, რომ ვერიგებთ ჰემატრიას, ვერიგებთ ანბანს, ვერ ვერ წვდებით. აა ამის დრო მოვა, მეგობრო. მე მინდა რაღაცაში დაგაგაცნაროთ რა. მე რასაც მისმენთ და რასაც ვერიგებთ, ეს ნორმალურია. იმიტომ რომ მე ვარ ან როგორ იცით, როგორ გითხრათ რა, ახლა ანუ ჩამ, ნუ ჩამიტვლით இმაში რომ აი განდიდების მანიაში ნუ ჩამიტვლით, მაგრამ მომავლიდან ვარ მოსული, ესე იგი რა. ანუ, რას ნიშნავს მომავლიდან კი არ მოვედი, მაგრამ ჩემი გონება გასწრებს ამ მოცემულობას რაშიც ვარ და გასწრებს, ესე იგი, თუ ადამიანს აქვს 100 ერთეული ცნობიერების მიმღებლობა, მე მაქვს 3000 ერთეული. გესმით და აი, წარმოიდგინეთ, ხო, მე მჭirdება რაღაცა ენის გამონახვა იმისათვის, რომ აგიხსნათ ის, რასაც მე უკვე ხედავ თქვენს გაიგებთ, ანუ თქვენს დამეწევთ, მაგრამ მ მაგრამ რა არის იცი, ამას სჭირდება დიდი ძალისხმევა, დიდი ძალისხმევა რომ მე ვილაპარაკო და გაგაგებინოთ, რა ისი არის იყოს რომ აი თქვენ მოუმზადებელი გონებით მიიღოთ ის ანბანი, რაც ანკელეზება და მე მე გააკეთეს ადამიანებს რომ ისწეს ესე ჩაუდეს, რა, არ იყვნენ, მზად არ იყვნენ, მაგრამ ჩაუდეს მაინც და ამიტომ ჯერ შემზადება ხდება თქვენი ამ თემებით და შემდეგ ისიც გაგეხსნებათ თვითონ, თვითონ გაგეხსნებათ და ამიტომ ვინც ღვთის კაცია, ხო, ის უსასყიდლოთ ასწავლის ყველაფერს, უსასყიდლო და იქ თავის სემინარებში ფულებს დაიმებს, არ იიღებს. ის ის ცდილობს, რომ რაც შეიძლება ბევრი ადამიანს მიეწოდოს ეს ინფორმაცია, რომ მოემზადოს კაცობრიობა იმისთვის, რომ გაიგოს, რა ხილთან მივიდივართ. რა ხილი უნდა მივიღოთ? ქერუბიმებისა და სერაფიმების დაცვის ქოშროまりს აა რახეზია საუბარი რახესთან და მიუახლოვდეთ რომ ჩვენ ეს ხილი მოგცენ და გვაჭამონ გესმით და ამიტომ მე არ მიკურს ანუ ზოგჯერ ხომ მეც ადამიანური ბუნებით რაღაცნაირად გამომდივარ ხოლმე წყობრიდან მაგრამ აბა დაინახეთ უკვე რატო გამომდივარ წობრიდან იმის მეરે რაც განახეთ როგორ როგორ დონესთან მაქვს აკითხი როგორი დონე არის როგორი დონე იწખებს შენს ძინა აღდე ბრzolას რა და ამიტომ ეხლა მივხვდი მე იმასაც მივხვდი რომ ესენი არ არიან ჩვეულებრივი ხალხი ვისაც წალა وعندეთ ესენი დაქირავებული ტროლები არიან და იწოდნენ შენს აგრესიას მაგრამ მანდაც გავჰაკეთ ანუ მივხვდით მაგის რიკებს ხოდა ამ ასე რომ შემოკარგებო ა მე ერთ ერთადერთი რაც მინდა გითხრათ რა აუცილებლად უნდა გქონდეთ თქვენი აზრის გამომუშავების უნარი ეს უნდა გამოიიმუშაოთ აუცილებლად ერთადერთი მოთხოვნილება რაც ღმერთსა აქვს ჩვენ და მე არის ჩვენ გვქონდეს თქვენი აზრის გამოტანის უნარი ჩვენ არ ვიყოთ ვიღაცა სხვის აზrze დამოკიდებული, თუნდაც შემ აზrze დამოკიდებული. ეს არის პირველი მოთხოვნილება და პირველი ნაბიჯი, რაც ადამიანს უნდა ochondes, რომ გამოიმუშაოს საკუთარი აზრი, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ შერახა შენი აზრი გაქვს სხვა ადამიანებზე უფრო აღმატებულია, არა. ყოველას უნდა ქონდეს თავისი აზრი. და ყველას უნდა შეეძლოს თავისი აზრის გაზიარება მეორესთან თუ მესამისთან და ასევე უნდა შეეძლოს მისი აზრის, ანუ მესამის თუ მეორის სხვა ადამიანის აზრის მიღებაც. ამაზე უნდა ვიმუშაოთ. არსებობენ ადამიანები, რომლებიც დაუჭლებთ და ეხსნებად. თვითონ თავისი აზრი გონიათ ყველაზე უზენაესი და შევისაზრს ਵღარ ვიიღებენ მიმღებლობის პრობლემა ეუჩდებათ თუ მიმღებლობის პრობლემა გაქვს და შენ არ შეგიძლია მოსმენა იქ რაღაცაზე უნდა იმუშაო შენ თავზე იმიტომ რომ აუცილებლად უნდა შეგეძლოს შენ როგორც გაცემა ისე მიღება აუცილებლად შენ თუ დააკვირდები შენ თავში რომ შენ ორი წუთიდაც მოსმენა არ შეგიძლია შოუ შენ პრობლემა გაქვს ესე იგი შენ თავზე სამუშაო გაქვს უნდა შეგეძლოს მოსმენა ესე იგი შენ გადატვირთული გაკ სხვა რაღაცებით გონება ისინი უნდა გაითავისო ჯერ რომ შენ შეგეძლოს მიღება გესმით აი ახლა მაგალითად მე რამდენიმე გავიცანი ამ ბოლო დროს ერთი წუთითაც ვერ მომისმინა ერთი წუთით იმიტომ რომ რაღაც მიუღ მიუღებლობის ის გაучდა ავადმყოფობა ავადმყოფობაა ეგ ავად ხარ როცა ვერ იღებ მიმღებელი ვერ ხარ მაგიტომ არის რომ ჩვენ წერილებს ვეღარ მკითხულობთ. ჩვენ წერილებს აი თუნდაც აი თუნდაც აი ამას, ნახეთ, თუნდაც აი ამ წერილებს ვეღარ მკითხულობთ. იმიტომ ვეღარ მკითხულობთ რომ ჩვენ იმდანად გადავსებული ვართ უკვე ყოველდღიური ნაკვით, რომ ეს აღარ შედის თავში. აღარ შედის და გაიწმინდო. ამიტომ განწმენდილი ადამიანი რატო რატო შეირდება აღversch წვინდანები. იმიტომ ისინი მიმღებლები არიან. და ვინც წვინანი არ არის გადაშვებული ამ თელი სიბინძUREები და თავი აქვს ნუ გახეთქვაზე და ეხა კიდე ღმერთის სიტყვას გაიგე? ეს მე მთა ამიტომ ღმერთი გგონა განიწმინდეთ, განიწმინდეთ და განიბანეთ, იმიტომ რომ ეს თუ არ დაიცალაში თქვენში ეს ეს რაღაცა დოგმები რაც شاგიდეს თავში ბავშობიდან დღემდე და სისტემებმა რომ იმუშავეს რაღაცა სიბინძUREების ჩადებაზე, ხო? ესენი თუ არ გათავი, სულ და თქვენი მენტალური არსიდან თქვენ ਵეღარ მიიღებთ ღმერთის სიტყვას და ეგ იყო ზუსტად რაც დაემართა კრიზეს იმ ფარისოლებს იმდენად უკვ ჭიგნობრები იყვნენ და გადავშებული ხონდათ აი ამ ნაგვით თავი რომ ქრისტე ਵეღარ დაინახა ჭეშმარიტად ਵეღარ ქრისტე ვერ დაინახეს რა მეტყობა არ მიმღებლობა არ ქონდათ საერთოდ რა მიუხედავად იმისა რომ პირდაპირ ხედავენ ყველაფერი ემთხובה ეს არის მესია, ეს უნდა იყოს მესია, მაგრამ შოუ მიმღებლობა არ აქვს, თავი წააცალეს, ნუ ჯვარსაცეს. ხდებით? ეს იძის, ამას იწოს ზუსტად ადამიანი, რომელიც განუწმენდელია. აბაკრიები წერია нона ахр вердишвили ахвердишвили წელს დედა ჩემი мама იყო ცითელთმიანი ვარდისფერი ყანი და ბრტღვიала ლურჯი თვალები ხო ну сваниი ყოფილი ანუ свани ან сван ну ახლა რა თქма უნდა უფრო აა პედი ფი პედი რა რამაც გამაოცა იყო თემა ანგელოზების მარტო სახელი კი არა გვარებით ეწერა სამწუხაროდ მე ეს ციგნით დამიკარგეს ვინ დამიკარგა პოლიციაში მუშაობ და ის ადამიანი უფ აბა დაგიკარგე კი არა დაგაწერა მოიცა ვერ გავიგე წინა ზე წე რამე სამ წიგზე რომელი ციგნი აბა რა ციგნი დაგიკარგა ხო, ენოქის ციგშიც სახელებიც არის, მოხსენიებული და გვარები არ არის იქ მოხსენიებული. აა აგაკი წაკაძე. თამარ გამარჯობა, მაგსაკითხში ხალდეველებთან დაკავშირებით კომპეტენტური ბატონი მურман ჯოხაძეა. მურман ჯოხაძეა. მურман ჯოხაძეს ვიცნობ, მაგრამ არ არის კომპეტენტური მაგსაკითხში. მასაც აქვს ლექციები მაგ თემასთან დაკავშირებით. აა ამ თემასთან დაკავშირებით არა, მაგრამ აქვს ჰემატრიას არა, არა აღიარებს. ეს რა ქვია, ჯოხაძე. ჰემატრიას და ანბან საერთოდ არ აغيარებს ჯოხაძე, თუმცა თუმცა გვეუბნება რომ თქვენზე კარგად ვიციო რა და თუ ჩვენზე კარგად იცით, ესე იგი აغيარებს, მაგრამ არა ოფიციალურად, საჯაროდ. ხო და რაც შეღიმიტომ დავაკავშირე ახლა ქალდებელები და ქალთველები, ესე იგი არ ვიცი მაგ სიტყვა თუ დაუკვირდა ბატონი ჯოხაძე, მაგრამ ა ქალთველები, ესე იგი კლიდან გამოსული ქალები არიან, რომლებიც სავარაუდოდ იყვნენ იმ დაცემული ანგელოზების პარტნიორები, ცოლები, რომლებიც შედიოდნენ ასევე კლდეში და გამოდიოდნენ. თია გახსოვს ბირთუში, რომ ვიყავით, როდგორი შედიოდნენ და გამოდიოდნენ фараონებიო. ალბათ სავარაუდოდ ეგენი იყვნენ და აგერ ბირთუში მაღლა და კაბენის მონასტერს კაბენზეც არის აქ საუბარი. კაბად დაფარულსნიშნავს და კაბენის მონასტერი, პოვილა კაბენის მონასტერი არ არქვია და ხო, მოკლედ რა საინტერესო თემა მიიხსნება. ეხლა, მეგობრებო, დაგემშვიდობებით. თქვენი აზრი მაინტერესებს, მაინტერესებს აა მომისვინეთ ერთი წუთი აკაკი ერთი რაღაც უნდა გითხრათ რა. ა მე ვეცადე რომ ბატონ ჯოხაძესთან რაღაცა დიალოგი გამემართა, მაგრამ ბატონი ჯოხაძე დიალოგში არ შემოდის, მას სულ მხოლოდ მონოლოგი ისე იმაში იყოს რა. მონოლოგის რეჟიმში იყოს და მონოლოგის რეჟიმში აი მაგითო მაქვს აკითხი რა. მიმღებელი აღარ არის. მიმღებელი ਵეგარ არის. მას გადაშვებული აქვს უკვე ერთ სიტყვას ვეგარი აქვს მენს. არ შეઉצლია, იმიტომ რომ გადავსებულია კცნობიერება და მე ვამბობ, რომ უნდა დაიცალოს ეს ცნობიერება, რომ დიალოგის რეჟიმში დავიწყოთ საუბარი, თორემ სხვანაირად უნდა ვიჯდე და ვუსინო მარტო მას. და მეც მაქვს ინფორმაციები რომ მინდა რომ მივაწოდო და თუ არიღებს მაშინ ბზოლა მჭirdება და ამხლა ენერგიის ხარჯოთ თუ დამჭirdა მე იმისათვის რომ გავაგებინო მას ჩემი ხმაც უსიამოვნოა ჩემი მასთან საუბარი გესმის? რაღაც უსიამოვნო მდგომარეობაში გადადის რა და ზალის ხმებ დიდ ზალის ხმებაში გადადის და მე არ მსურს მაგალითად ეგეთი ზალის ხმებით ჩემი სიტყვა ვინეს გავაგებინო. ვინც გაიგებს, ვინც მიმღებელია, იიღებს. მეც ვუსმენ ადამიანებს და მეც ვიღებ მას მათ აზრებსაც და 4 საათის განმავლობაში რომ გისმენ, 2 წუთი მაინც მომისმინე, ხო? სულ ცოტა კულტური საკითხია და მიხდები, ნებისმიერ ადამიანზე ვიცახი რა. მე თუ შენ გისმენ, შენს მომისვინე ორი სიტყვა რა და მე ესე ვთვლი რომ შენ ეხლა შენ თუ ვთვლი რომ შენ შენზე მაგარი ხარ, მაშინ შენ ვაფშე სხვა განზომილებაში ხარ და არ მინდა შენთან ურთიერთობა. იმიტომ რომ ქრისტიანი ადამიანის სხვა ზმაღლა არ აღენებს არასდროს თავს. მაგრამ თუმცა ქრისტიანობას როგორც შანს ჯოხაძეც ცოტა ალმაცერად უყურებს და რატომღაც ვერ შედგა ჩვენი ურთიერთობა რა მაგხრი ეხლა მეგობრებო, წავედი მე, როგორც გითხარით, დაგემშვიდობებით. საუკეთესო სისტემებს გისურვებთ და მომავალ შეხვედრამდე. დიტო აღარ ტიშავს. კამო, ჩაო.